ეთერში ამ თავარი ცხრაზე, ბადა იაკობაშვილთან და დიდო ჯეჯილასთან ერთად. თავარი ახლოს გუნდი წარმოგიდგენთ. საქართველოს რუსული კანონის წინააღმდეგ ხმაურიანი აქცია პარლამენტის შენობასთან და დაპირისპირებამდე მისული კანონის განხილვა კომიტეტის უმრავლესობასთან. Mesni saptaevi da vkhedav ra ras mogvitas rusuli kanoni sakartveloshi. Es kanoni chvengan bakarguirebs rogorc Evropas aseve kartvelobas. Kakha Kaladzis mdidruli davadebis dve Parishshi da Tbilisshi. Kogi raghnishna iubile dedakhalakis mierma, romelsats arunda Evropa khalkistvis. Samokhalako protesti da sakhalkho tsinaagmdegoba rusul kanons. Aktivistebi, jurnalistebi, khelobanebi, metsnierebi da opozitsiis liderebi dres kidev ert did ertobas khmnian. Dilidan parlamentis shenobis tsin da sakomiteto mosmenis darbastan shekrebilebi randomime saatiani khmamagali protestisa da fizikuri dapirispirebis shemde kvau parlamentis mindebaret sheikribnen. Gadatsqvetileba miigebulia ertiani sakoordinatsio sabcho kartuli otsnebis khelisuflebas rusuli kanonis miigebis shesadzleblobas ar mistsems. Წინააღმდეგობის მოძრაობის მიზანი მულტიფუნქციური პროტესტის ორგანიზება ყველგან, სადაც პროტესტის გამოხატვაა შესაძლებელი და ყველა გზით, რომლებიც მიზნის მისაღწევად არის აუცილებელი. ხვალ დილის 9 საათიდან პროტესტი განახლდება ქუჩაში, პარლამენტში, საერთაშორისო ტრიბუნებზე, დიპლომატიური და მედიის არხებით. წინააღმდეგობის მოძრაობა მიიტანს ინფორმაციას ქართველ ხალხთან და უცხოელ პარტნიორებთან იმ საფრთხის და მავნებლობის შესახებ, რომელიც ქართულმა ოცნებამ დაგეგმა. ჩვენი ჟურნალისტი დია მამისეიშვილი აკვირდებოდა დღის განმავლობაში მოვლენებს და ესწრებოდა ბოლო შეკრებასაც. დია, რა გეგმა არის შემუშავებული და როგორ განვითარდება ხვალ მოვლენები? Tavaria წინააღმდეგობის მოძრაობა, რომელიც დღითი დღე უნდა გაძლიერდეს, ოპოზიცია ერთობას ირჩევს, ახლა პოლიტიკოსები მედიის წარმომადგენლებთან და მესამე სექტორთან ერთად იღებენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. დღეს სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი ესწრებოდა იმ თათბირს, რომელიც გაგრძელდა ერთ საათს და ამის შემდგომ მიიღეს ერთობლივი გადაწყვეტილება, რომ შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო, რომელიც იქნება პასუხისმგებელი ყველა სამომავლო ნაბიჯზე და მიიღებს კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. ბუნებრივია, ეს ნაბიჯები დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი იქნება ქართული ოცნების პოლიტიკა, დაიხევს ხელისუფლება უკან, თუ საბოლოოდ დაამტკიცებს რუსულ კანონპროექტს. Სწორედ ამაზეა დამოკიდებული, როგორი იქნება სტრატეგია, რომელსაც ოპოზიცია მიმართავს სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად. უკვე ცნობილია პირველი პროტესტის ეპიცენტრი და თარიღი. ხვალ 9 საათზე შეიკრიბებიან პოლიტიკოსები, ხელოვანები, მედიის წარმომადგენლები და უფლებადამცველები საკანონმდებლო ორგანოს უკანა შესასვლელთან, სადაც მდებარეობს საშთაბიურო. ისინი კიდევ ერთხელ ეტყვიან ხელისუფლებას, რომ მოღალატეობრივია ის გზა, რომელიც აირჩია ქართულ მოოცნებს, და ხელისუფლებას არ გამოუვა საქართველოს რუსეთისკენ წაყვანა. პარალელურად საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ამ დროისთვის იქნება საკანონმდებლო ორგანოში. როგორც ცნობილია, 10 საათი არის შანიშნული ბიუროს ხდომა, რომელზეც საკითხად გადის რუსული კანონპროექტის გატანა და შემდგომ უკვე დამტკიცება პლენარულ ხდომაზე. და ამ პროცესისთვის ხელშეშლა არის მთავარი მიზანი, რომელიც ახლა აქვს ოპოზიციას. პრინციპში ყველა თანხმდება პოლიტიკური კუთვნილების და გემოვნების მიუხედავად, რომ ახლა მთავარია ერთობა, კოორდინაცია და საერთო მიზნისთვის გაერთიანება, ბრძოლა ხელისუფლების წინააღმდეგ. როგორი იქნება ოცნების გადაწყვეტილება, ამაზე არის დამოკიდებული, ვინაიდან ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რითაც დღეს ჩვენ მივმართეთ ამ შეხვედრის მონაწილეებს, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ რუსული კანონპროექტი პირველი მოსმენით მიიღება პლენარულ სხდომაზე. ოპოზიცია თანამოაზრეებთან ერთად ამბობს, რომ თუ ხელისუფლება ამ გადაწყვეტილებას საბოლოოდ მაინც მიიღებს, პროტესტი უფრო მასშტაბურ ხასიათს მიიღებს და ყველგან, ყველა ლოკაციაზე შეუქმნიან ქართულ ოცნებას დისკომფორტს. პარალელურად შეხვედრის მონაწილეები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები თანხმდებიან, რომ პერსონალური სანქციები ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნებზე იქნება ეფექტური გზა, ვინაიდან თუ არ სურს ქართულ ოცნებას ევროპა და თუ სურს საქართველო და ამსგავსოს რუსეთს, მათ არ უნდა ჰქონდეთ უფლება და შესაძლებლობა ევროპის რომელიმე ქვეყანაში წავიდნენ ან ესტუმრონ შტატებს. ჩვენ შექმნით საკოორდინაციო საბჭო, რომელშიც იქნება ყველა ის პოლიტიკური ძალა, პროდასალური ძალა, რომელიც ნამდვილად მთელი ამ წლების განმავლობაში იბრძოდა საქართველოს მომავლისთვის, არასამთავრობო სექტორი და ყველა ის ადამიანი, რომელიც რეალურად ფიქრობს იმას, რომ დღეს საქართველოს სახელმწიფო არის საფრთხის წინაშე. დღეს ჩვენ შევძელით ის, რომ არ ჩატარდა ბიუროს ხდომა, მაგრამ ამით ყველაფერი არ დასრულებულა. გადავწყვიტეთ, რომ შევქმნათ საკოორდინაციო საბჭო, სადაც ერთობლივად მოხდება სტრატეგიის და გეგმების შემუშავება და ნაბიჯების მომზადება.
Xual, kidev ertxel, tkhovt mokhalakhebs rom movidnen sakartvelos parlamentan dilit 9 saatse, vinaidan atse ikneba biuro da zalyan mnishnalovania mokhalakhebis xma fizikuradats esmodes kartuloznebas parlamentis shenobashi, chven gavaket gavagzelebt ertoblivi nabijebis gadadgmas. Qolas moutsodebt ro xual 10-is nakhivarze 9-dan 10-is nakhivramde shevikribot isev parlamentan xual aris biuros xdoma 10 saatse danishnuli, chven viknebit isev parlamentshi da zam Cătrat dava pixirept, im brzolis xas, rad gadis nambulat, sakartvelos eronul interesepse. Ce ho, Europa guindea. Ce guindea normaluri tschoreba. Matundat, asa cuat, ruseti. Ho, ho, da, visat ruseti unda, cavides Taganrogshi, Ufashi, cavides Ravicime, Chelyabinskshi, sadat sunda ich cavides. Ce intavide aguanebos? Eu se seze gatanishem Khovashi, visi gatepa și gulia, ce impolas e toplu. Uprometis, vidot, cuat, rezgavakete, tan manam de gavakete. Ai tu halim de ofesie, se ikneba zura. Gatanele am șem tre și ai cneba epecturi iar rise o protestirați trei nu tu sua mecanism săți protestiari e componentei rămăsați verse centrua și vergamori sau tu protesti de ți de mustre bari cneba ara pe șime este azriara ca nu la para că amătan Adamianu rațe bis axna argument sunt oana foga să gebe scola pe șinar și mălebuli ho a verta de tiena rămel smate sătari zala zalari Adamene bis rau din bășcum Adamene bis să gazrebuli rasnișa sau ca nu sunt mireba da să bulgem și rasnișa amat că scoși chide datoreba ditmas Amit o protesti is componentiar omisat vel gamorit xoda ke imacheris magazis ikneba saubari datsonebuli. Bolshevikuri kanon proekti kanonat ar unda ikses. In kanonat romelits gaakontroleps qvelas da qvelapes da ara ubraud gamchirvales gaxtis proceses rogorats asageben kartul otsnebashi. Es berma uke gaiazra amas khelshesagebat khedavt da guznobt da momdino periodchi kide upro meti da meti adamiani chatgeba am evronu procesi am și vorba de asta. S-a zgodit de bista cueta, are sistrom, cen, cu asfis că bloba, s-a zgodit de bista în așa rog, s-a zgodit de organizație, si se politicoseps, da, nișnă lovania, condes, etmanci, coordinația, ta și vasulot, s-a zgodit de bista cueta rom, rusul, canoni, are host mirebuli. Cen, s-a zgodit de organizație, cu ac training gegma, politicoseps, act hausi gegma, da, tizila, deschec mebi, tanhteba, am troi twist, da, sfada sfa, mimartulebit, vimușau, sfada sfa locația, și s-a zluat, ger araris de detalii, pentru că mă gândeam, hoala cavart, hoala accelerat protest. Canon proiecte s-a șemut ana upe, s-a încelut nișna o salian beurames, stelul barom, cu rana și rachorul, rusul, canon evitat, zalian din scalgam copi, aha politico se mauna miron și n-a gândit scoate le baro, arșe izleba, am regim tan, tanam șromloba, da, procesi unda ți-au de sicitro, este regimul unda și ei țualos. Ei sali ce mi poziția, da, am istus mișnovani are opoziția urma spectrma, a ce nu sunt mis hedau, sunt capiot, tauis taus, tauis rol, tauis funcția, ai am proces. Am itom mișnovani are politico se birogor hedau, am proces, da, am proces și s-a cutar taus. Samu ca s-a zgadat o poziția, scadia, cartul lui Oțneva, are marto. Quella minus cartuli otsneba akhla aseti suratia shekmneli kveqanashi khval 9 saatze protestis epicentri ikneba isev sakanumdeblo organo romelis amovdrovlad ikneba politikur movlenata epicentri radgan kartul otsneba savaraudot khval aks ganzrakhuli rom pirveli mosmenit miigos rusuli kanoni didi albatobit sakanumdeblo organoshi khvalat specialuri rejimi ikneba amokmedebuli isev rogorc khelisuflebis gadatsqvetilebit kveqanashi dges teli dges ganmavlobashi parlamentshi arushvebnen medis tsarmomadgelebs upleba damtsvelebs da sakanumdeblo organoshi siv Se cartul moțnevam că am acum holod misiul obistebistui sta propagandiste bistui samitom. Didi albatobit criticul azris mim gebloba oligarchis kunz arts hoale kneba, tumca iknebam zlauri proteste vinaidan, dilis hrasati dan parlamenti șenobastan șeigribebean. Suhades hosperus armomadgen lebi irtisat kmeli trom sa cartuelos rusetat kcevas arawinda ușweps. Didi mazlova de a mami se ișuri sau grup de pirda pireterși. Samokhalako protesti parlamentatan dilit adre daitsqo rusuli kanonis gasaprotesteblat shekrebili aktivistebi transparantebita da khmamagali shezakhilebit randomime saatis ganmalobashi aprotestebnen khelisuflebis tanashaulebriv kmedebas romelis ukve gautolda kveqnis ghalats ase apaseben ivanishulis politikuri klanis kmedebas ar mkholot sakartveloshi kveqanam ukve randomjerme miigo gamaptkhilebeli gzamneli rom rusuli kanonis miigebis shemtkhovashi evrokavshiris tsevrobis kandidatis statusis miigeba faktobrivat sheuzlebeli gaxteba im miznit rom
რომ არ დაუშვან ქვეყნის ევროპული მომავლის დასრულება, არასამთავრობოები, სტუდენტები, მეცნიერები, ხელოვანები, ყველა პროფესიის ადამიანი. საქართველოს მოქალაქეები ყოველდღიურად გეგმავენ საპროტესტო აქციებში მონაწილეობას. როგორ ვითარდებოდა მოვლენები პარლამენტთან დღეს, სადაც ხალხი ქართულ ოცნებას და რუსულ კანონს დაუპირისპირდა, ამის შესახებ გუგა მაისურაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. Მიუხედავად იმისა, რომ იყო სამუშაო დრო, დღე, მიუხედავად იმისა, რომ იყო სამუშაო საათები, დღეს ასობით ქართველი შეუერთდა საპროტესტო აქციას პარლამენტთან, არა რუსეთს, არა რუსულ კანონს, ჩვენი თვით მიზანი ევროკავშირია, სკანდირებდნენ შეკრებილი მოქალაქეები. აქცია რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა, საქართველოსა და ევროკავშირის დროშები, ასევე საქართველოსა და ევროკავშირის ჰიმნი რამდენჯერმე გაჟღერდა აქციაზე და მანამ გაგრძელდა, სანამ იურიდიულ საკითხთა კომიტეტი გადაწყვეტილებას გამოაცხადებდა. ამის შემდეგ აქცია დასრულდა და უკვე დაანონსდა ხვალინდელი აქცია. ლოკაცია კვლავ არის უცვლელი. საქართველოს საკანონმდებლო ორგანოსთან მოქალაქეები დილის 9 საათიდან შეიკრიბებიან. დღეს შეკრებილი მოქალაქეები ამბობდნენ, რომ ფაქტობრივად ქართული ოცნება ამ კანონ პროექტით ართმევს შანს საქართველოს ევროინტეგრაციის. მათი არჩევანი კი თავიდან ბოლომდე ევროკავშირია. შაო კვირა საკანონმდებლო ორგანოსთვის მძიმედ დაიწყო. დილის 9 საათზე პარლამენტთან საქართველოს ასობით მოქალაქე რუსული კანონის წინააღმდეგ გამოვიდა. კლიმატი შეიცვლება, ღალატი დაიშჯება. ამ სახელწოდებით მოქალაქეების ორგანიზებული აქცია პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე საათი გაგრძელდა. ამათ უნდა ჩვენი დაუყვა და საბოლოოდ რუსეთში შეტრება. ძალიან საწყენია, როცა ასეთი უცოდინარი გაუნათლებელი პარლამენტის უმრავლესობა ყავს და ამდენი ქართველი ადამიანი თურმე მაგაც ჭკუაზე უნდა. ჩვენი მთავარი გზავნილია, რომ არ მიიღონ ეს კანონი, რომელიც დააკანონებს ისედაც უკვე დაწყებულ რეპრესიებს თავისუფალი ადამიანებისა და ჩვენ არ შევწყვეტ ბრძოლას. სულ გაყიდული ადამიანი არის ცოცხალი გვამი და ცოცხალი გვამები გმართავენ დღეს პარლამენტი ხარს. საქართველოს პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე რუსული კანონ პროექტის განხილვა აქციის ფონზე მიმდინარეობდა. არა რუსულ კანონს და არა რუსეთს. მაშინ, როდესაც ოცნების პარლამენტარები დერეფანში დადიოდნენ, ფანჯიდან გადმოხედვისას საქართველოს და ევროკავშირის დროშებს ხედავდნენ. ნიშნად იმისა, რომ ქართველი ხალხი ირჩევს ევროპას. მიგვათრევენ ისე საბჭოთა კავშირში, საიდანაც ძლივს ტყუილად მოხდა 9 აპრილი. უნდა შეიგნოს ამ ხალხმა, რომ არ გვინდა იქ დაბრუნება. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ბევრობაში შეზღუდავს სტუდენტებსაც და არამარტო სტუდენტებსაც. აქედან გამომდინარე, მგონია, რომ არამარტო სტუდენტებმა და არამარტო ამ ხალხმა თემა საქართველოს უნდა გააპროტესტოს და გამოვიდნენ. აქციას შეუერთდნენ ყველა სფეროს წარმომადგენლები, მსახიობები, მედიკოსები, ჟურნალისტები. მათი თქმით, რუსული კანონი წყალგამყოფია. თუ ამ კანონს მიიღებენ, მაშინ საქართველოს რუსიფიკაცია დასრულდება და ქვეყანაში გაქრება დემოკრატიის ისედაც მბჟუტავი სინათლე. აი ეს ნიუტი, ეგრეთ წოდებული სკრეპი. აი ეს თუ შეიძლება ახლოს. ეს მაჩუკა ჩემი ბელარუსელი მეგობრის, რომელიც არის დევნაში და ცხოვრობს შტატებში, იელის უნივერსიტეტში ასწავლის, იმიტომ რომ იქ არ უშვებენ. მისმა მამამ ჩამოიტანა საქართველოში და ესო იცი რა არის, ოკა ხავ ეს არის 5 წლიანი პატიმრობაო. ესეც კი იკრძალება, იმიტომ რომ ბელორუსიის დროშის ფერებშია. ამის გულისთვის აპატიმრებენ ბელორუსში და ამის გულისთვის დაგხოცავენ საქართველოში. ამის დრო მოვა. იყო ამის დრო, გავიარეთ ხო? კიდე ამის წინაშე ვარ და თუ არ გინდათ რომ აი ამის გულისთვის ჩაკეტონ ან გადაგასახლონ, მაშინ გამოდით. თუ არა და მაშინ დაელოდეთ, მალე სახში მოგიკაკუნებენ. ეხლა არის ჩვენი საბრძოლველი. მიხედავთ 9 აპრილს ნამყოფი ადამიანების დღემდე დგანან კიდე რუსთაველზე და შერად იმიდეის, რასაც წლის გამოცი ბრძოდნენ ამდენ წლის მანძილზე, ეხლა ჩვენი საბრძოლველია. თან ისეთი საბრძოლველია, რომ აეროპორტის გას ისინი უნდა დავაყენებ და არა ჩვენ. ოცნება მთელი ცივილიზებული სამყაროს წინააღმდეგ. დასავლმა მეგობრებმა რუსულ კანონზე გვითხრეს, რომ მიღების შემთხვევაში ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს უნდა დავამშვიდობოთ და უარი უნდა თქვათ დასავლურ მომავალზე. მართველი პარტია კი ამტკიცებს, რომ საერთაშორისო პარტნიორები იტყუებიან. დღეს აქციის მონაწილეები ამბობდნენ, რომ მართველ პარტიას კანონი თავისუფალი სიტყვის გაქრობისთვის და შიდა დემოკრატიის განადგურებისთვის ჭირდება. ამისთვის კი არაფრის თქმას მოერიდებიან. პირდაპირ ეს არის ცვლილება
ეგრევე დე ფაქტობრივი რა მეგობარს ვეძახით მტერს, მტერს ვეძახით მეგობარს. ამით ეს იცვლება. ამით მთავრდება საქართველოს დემოკრატიული განვითარება დასავლეთისკენ. საქართველოს რომ კონდეს შიდა დემოკრატიული განვითარების რესურსი და დაუშვათ ფეხებზე კიდია დასავლეთ და იმის ინსტიტუტები და ჩვენი შიდა დემოკრატიით განვითარდებით. აი ამასაც კლავს ეს კანონი. ეს არის ანტიდემოკრატიული და ანტიკონსტიტუციური კანონი, რა თქმა უნდა ანტირუსული და ანტიდასავლური. დღეს ქართული საზოგადოება ერთიანია როგორც არასდროს, რომ ჩვენი მომავალი არის საფრთხის ქვეშ და ხელისუფლება ცდილობს ახლა რომ ჩვენ დაგვაკარგინოს ჩვენი ერთადერთი რისთვისაც 30 წელი ვიბძვით ეს მთელი დამოუკიდებლობის პერიოდი რომ ჩვენ ვიყოთ იმ ჩვენ დასავლურ ოჯახში ცივილიზაციასთან ერთად. კითხეთ ანოს, გინდა ანოს ხარს უჭერენ რუსულ კანონს? არა, რა უნდა რომ შეგვიყვანონ რუსეთში და უკვე ბენგონი ვარ და რუსეთში. აქციას მსვლელობით შეუერთდნენ სტუდენტებიც, რომლებმაც თანატოლებს მოუწოდეს საპროტესტო აქციებში მონაწილეობის მიღება. სტუდენტები თვლიან, რომ ახლა ბრძოლის ხაზი ქუჩაში გადის და ქართულ ოცნებას მაქსიმალურად უნდა აგზნობინონ, რომ ევროპა ახალგაზრდების თვითმიზანია. რევოლუციური ცვლილებები ხდება დღეს პარლამენტში, სადაც კონსტიტუციის წინააღმდეგ მიდიან. კონსტიტუციური რევოლუცია ხდება პარლამენტში და თუ კი სადმე ძალადობრივი და კონსტიტუციის წინააღმდეგოა, ხდება დღეს მიხეილ ყაველაშვილის ოზარ სუბარის თამადობით. ასე რომ სტუდენტები ვიდგებით ყოველთვის იქ სადაც საჭირო იქნება და როგორი ფორმითაც იქნება საჭირო. კომიტეტის დასრულების შემდეგ აქციის მონაწილეებმა ხვალინდელი აქცია დაანონსეს. საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქეები დილის 9 საათიდან შეიკრიბებიან. პირველი ხელჩართული დაპირისპირება რუსული კანონის გამო დღეს იურიდიული საკითხების კომიტეტის ხდომაზე მოხდა. ოპოზიციის პროტესტი ქართული ოცნების ხმედებების გამო სიტყვიერი კამათიდან რამდენიმე წუთში ფიზიკურ კონფლიქტში გადაიზარდა. საბოლოოდ კომიტეტის თავმჯდომარემ პროტესტის ყველაზე აქტიური მონაწილეები დარბაზიდან გააძევა. რამდენიმე საათიანი განხილვის ბოლოს ხდომაზე მხოლოდ უმრავლესობის წარმომადგენლები დარჩნენ და ქართულმა ოცნებამ კომიტეტის ხდომაზე მხარი დაუჭირა რუსულ კანონს. როგორც ჩაიარა რამდენიმე საათიანმა განხილვამ, ნატალი ჯახუტაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. დაახლოებით 9 საათის განმავლობაში გრძელდებოდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტზე მსჯელობდნენ. ამ განხილვაში მონაწილეობას იღებდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები და დეპუტატები. საქართველოს ხელისუფლების გარდა აბსოლუტურად ყველა თანხმდება იმაზე, რომ ეს კანონი უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება ქვეყნის დემოკრატიისთვის, რომ ამ კანონის მიღება საფრთხეს შეუქმნის ჩვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და რომ ქართული ოცნების მიზანია თავისუფალი და კრიტიკული ხმის ჩახშობა ქვეყანაში. პროტესტის მიუხედავად საბოლოო ჯამში კომიტეტმა მხარი მაინც დაუჭირა რუსულ რეპრესიულ კანონ პროექტს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ საკანონმდებლო ორგანოს შენობაში დილიდან შეინიშნებოდა განსაკუთრებული მობილიზაცია სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლების. აბსოლუტურად ყველა დერეფანში მათ კორდონი ჰქონდათ გაკეთებული. ჩვენ ჟურნალისტებს თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობა არ ჰქონდა. ასევე სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის წარმომადგენლები შერჩევითად შვებდნენ კომიტეტზე პარლამენტის წევრებს ოპოზიციიდან, მიუხედავად იმისა, რომ დეპუტატებს სრული უფლება ჰქონდათ დასწრებოდნენ საკომიტეტო მოსმენას. მოკლედ, მთელი დღის განმავლობაში ხმაურისა და სიტყვიერი დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა რუსული კანონ პროექტის განხილვა. დღის პირველ ნახევარში ანრი ოხანაშვილის დავალებით ძალის გამოყენებით გააძევეს დარბაზიდან ოპოზიციონერი დეპუტატები. წყნარდით რა! და გოგოლაშვილი შეფარმა მიზანს ემსახურება. რატო იძახი რომ რუსულ მიზანს ემსახურება? აი რატო? რუსულ მიზანს ისე რა ემსახურება? შენ რო გირგლიანის ადვოკატი იყავი, ეხლა რო ვიხარ, ვინც გაყიდა სამფლო ტერიტორიები ჩააბარა, რა და 30 სტრატეგიული ობიექტი მიყიდა და იმად გვერდზე ზიხარ, აი ეგ არის რუსული მიზანი. რუსული მიზანი. კარგად მომისმენს, კარგად მომისმენს. ხო, აბა გისმენ, მითხარი. როდესაც ნაცმოძრაობა აშავებდა გირგულიანის საქმეს. რაგიდა მერე მაგაცა? რომელი თქვენ გაგიდა მერე მაგაცა? გაჩუნდი ერთი წუთი. რაგიდა მაგაცა მერე? გენდანის დაკნაკურია. ჩემს აი ესე გაგიზიანებას, აი ესე. მე ვარ ველური, ხო? და მე არ მინდა ევროკავშირი, თუმცა ევროპა არ მინდა. აი განსხვავება და რუსულს რო ეძახ, უნდა დაამკისო რუსული რო არის, რა. თქვენ რა ვის წარმოადგენთ გამაგებინე? მე მაგალითად ვის წარმოადგენთ?
ვის წარმოადგენ? ორტექს დავიკითხავდი და მე მოვიდა. მართლა? კი. არ გადამრიო მართლა. კი. ეს არის. ეს არის. ციგნი რა შუაშია? სამშობლოს ღალა ციგნი არ ცდება. აბა თქვენ ჩამოთვალეთ, თქვენ რამდენი გას გააკეთე? შერაც გააკეთე უცხო ქვეყნის ტელევიზიაში იმას ციგნი არ ცდება. იმას იმას შინაგანი შინაგანი წამსი ჭირდება და სინდისი ჭირდება. სინდისი ჭირდება. თქვენ იყავით მოსკოვში რომ დაბოდით კალაშნიკოვებთან და ვიღაცებთან და იქიდან რომ ჩქვას გვარიგებდი. თქვენ იყავით, დიახ, თქვენ იყავით გამყიდველი ზორეთ საქართველოს. ეს ოზარ კალაშნიკოვმა მე დამიწუნა და ქართული ოცნების დალაპარაკები ძალიან მოსწონს. ძალიან კარგად დაბოდით, მაგრამ მე საქართველოს გულში რუსული კანონი რომელიც წავიკითხე 2012-ში არის მიღებული. იცი რა, დაგინება თქვენებს კარგად გამოძით და არ წავალ მაგ სიღრმეებში, იმიტომ რომ უხარხულია და დეპუტატისთვის ძალიან მიუღებელი ქცევა არის. აი ეს რასაც თქვენ აკეთებთ დაგინებით რაღაცის მტკიცება. მე არაფერი არ შეიძლება თქვენთან დაგინებით და დაფიქსირებით. ეს მოგება პირდაპირ. აი რა საერთოდ ჩვენს განსხვავებულ რუსულში რუსეთმა მიიღო ეს კანონი, იმიტომ რომ შეეძლო და კრიტიკული მოსაზრება ორგანიზაციები ხო გაქვთ გამორიცხული ივანიშვილს და ქართულ ბანკს რო არ შეეხოს. ხო, მაგიტო გააკეთეთ, მაგრამ ეხა გაკეთები, რატო აკადემიური ორგანიზაციები და მედია ორგანიზაციები რატო შეიყვანე მეთქი იქ მეთქი? როცა ვიცით რომ ეს საქმე თქვამი ევროკავშირში დავაკეთებთ ამას, რაც ვიცით რომ ამასთან წინააღმდეგობა შეიძლება მოვიდეს. რამდენად დასაშვებად მიგაჩნიათ რომ ესეთი რამ ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისი იყოს? დღეს საქართველოს სახელმწიფოს, ფინანსთა სამინისტროს და სხვა უწყებებს რა ინფორმაცია არ აქვს მაგალითად იმასთან დაკავშირებით თუ რომელი ორგანიზაცია რა გრანტს იღებს? ბატონო, საზოგადოება უნდა იცოდეს ეს ყველაფერი და არა მალულა და თუ ასე გაქვს დასამალი, ესე მართლა ყოფილა დასამალი და მართლა არის გამოსაშკარავებელი. და ნუ გეშინიათ ამის რომ საზოგადოება მიიცოდეს. როცა წერიდან მას თხოვ ხარდაჭერას, მან უნდა იცოდეს ვინითხოვს მისგან ხარდაჭერას. ნიკა გვარამიამ გაავრცელა განცხადება ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში. მთავარი არხის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ ქვეყნის მოღალატეა ყველა, ვინც არაპროტესტებს რუსულ კანონს, ვინც დუმილის რეჟიმში იმყოფება. განსაკუთრებით ნიკა გვარამიასთვის მიუღებელია ის ფაქტი, რომ ამ საკითხზე ხმას არიღებენ ქართველი დიპლომატები და აკადემიკოსები. ნიკა გვარამია ამბობს, რომ დუმილი დღეს დანაშაულია. დღეს ყველაზე გამაყრუებელი მაინც ქართული დიპლომატებისა და საუნივერსიტეტო და სამეცნიერო ელიტების დუმილია. ეს კონფორმისტული კომფორტ ზონა აღარა, ეს სამშობლოს ისტორიული ინტერესების ღალატი და შულავერის კომიტეტობა. რუსული კაპიკია თქვენი დიპლომატობისა და აკადემიური სტატუსების ფასი, გრცხვენოდეთ. დღეს დაახლოებით 9 საათის განმავლობაში გრძელდებოდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც განიხილავდნენ ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს. პროტესტის მიუხედავად საბოლოო ჯამში მაინც ქართულმა ოცნებამ მხარი დაუჭირა რეპრესიულ კანონ პროექტს. ხვალ არის ჩანიშნული უკვე საკანონმდებლო ორგანოში ბიუროს ხდომაზე. ამ ხდომაზე გადაწყდება, როდის გაიტანენ ამ კანონ პროექტს პლენარული სესიის ხდომაზე. ჩვენი ინფორმაციით ქართული ოცნება ამ კანონ პროექტებს მხარს უჭერს ხვალ ან მაქსიმუმ ხუჩაბას, თუმცა ფაქტია, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ აკრიტიკებენ ხელისუფლების მიერ დაინიცირებულ კანონ პროექტებს. აბსოლუტურად სრული კონსენსუსია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის რუსული კანონის ანალოგი, რომელიც ემსახურება რეპრესიებს და თავისუფალი ხმის ჩახშობას, თავისუფალი მედიის დანეიტრალებას. თუმცა ქართულ ოცნებას გაცხადებული აქვს საკუთარი პოზიცია. ირაკლი კობახიძესაც უთქვამს არაერთხელ, რომ ყველა შემთხვევაში ქართული ოცნება სამივე მოსმენით გაიტანს ამ კანონ პროექტს, მიუხედავად იმისა, თუ რა იქნება ვენეციის კომისიის რეკომენდაცია. დიდი მადლობა იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე განვითარებული მოვლენების შესახებ ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დაბადების დღესწვეულება პარიზში, მაგრამ ქართული ხალხისთვის აკრძალული ევროპული მომავალი. კახა კალაძე და ქართული ოცნების სხვა ლიდერები ფუფუნებით ცხოვრებაზე უარს არ ამბობენ, ქვეყანას კი განვითარების პერსპექტივას უკარგავენ. დედაქალაქის მერისა და პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის ოჯახების გრანდიოზულ წვეულებებს საჯარო სივრცეში გამოქვეყნებული ფოტოებიც ადასტურებს. კახა კალაძე მიუბილე ჯერ პარიზში, ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ სასტუმრო გეორგ მეხუთეში აღნიშნა, შემდეგ კი თბილისში.
ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო დახურა. არჩილ თალაკვაძემ კი მეუღლის დაბადების დღეს სარაჯიშვილის კონიაკის ქარხნის წვეულებების ფეშენებელურ დარბაზში გადაიხადა. Ეს კახიკალაძია პარიზში, სასტუმრო ჯორჯ მეხუთეში. Ეს პარიზის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული და მდიდრული ნომრებიანი სასტუმროა. აქ მოხვედრა ჩვეულებრივი მოქალაქეებისთვის შეუძლებელია, თუმცა მარტივი აღმოჩნდა ქართული ოცნების პარტიის გენერალური მდივნისთვის. დედაქალაქის მერი, რომელიც მზადა ქვეყნის სახელით ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე უარი თქვას, თავად ევროპაში ფუფუნებას არ იკლებს. ეს ერთი ფაქტიც ამის დადასტურება. კახიკალაძემ პარიზში ფეშენ ვიკის პარალელურად დაბადების დღეს სწორედ სასტუმრო ჯორჯ მეხუთეში გადაიხადა. Interior do prédio só voltaram objetos de arte realmente relevantes. Париში სასტუმრო ჯორჯ მეხუთეში გადაღებული ვიდეო და ფოტო მასალა კახიკალაძის ცოლს ანუკი არეშიძეს სოციალურ ქსელში საჯარო დედო. დელუქს ნომერი, რომლის ერთი ღამის ღირებულება საშუალოდ 2700 ევრომდეა, რომანტიულად მოურთო. კალაძის ცოლმა ოჯახური ფოტოები თეთრ ბუშტებზე ჩამოკიდა, საღამო წყვილმა კი სტუმრებთან ერთად ზვირადღირებული ვახშმითაც გამართა. Თავარი არქის ინფორმაციით, საქართველოში დაბრუნებულ მერს ქართული ოცნების ლიდერების დაჟინებული თხოვნით იუბილეს აღნიშნა თბილისშიც მოუწია. ძვირადღირებული წვეულება დედაქალაქის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ სასტუმროში, თბილისი მერიოჯი გამართა. დაბადების დღეზე თამადა თავად პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი იყო. არქის ინფორმაციით კალაძემ სპეციალურად დაბადების დღის წვეულებისთვის იტალიიდან ბენდით ჩამოიყვანა. სტუმრებს შორის იყვნენ საქართველოს ძალოვანი უწყების პირველი პირები. მერ სტუმრობდა ირაკლი კობახიძე და ვახტანგ გომელაური ცოლთან, ნინო კუდუხაშვილთან ერთად. წვეულება იმდენად გასაიდუმლოებული და დახურული იყო, რომ მერიოჩი შეკვეთილი სუფრიდან მხოლოდ რამდენიმე ფოტო და ვიდეო ვრცელდება. თუმცა საკუთარი მდიდრული წვეულება არ დაუმალავს აჩიკო თალაკვაძის ცოლს ქეთი ბუბუტეიშვილს. მექსიკურ სტილში გადაწყვეტილი წვეულება სარაჯიშვილის დარბაზში რამდენიმე დღის წინ შედგა. მექსიკური მუსიკა და ბენდი, განსაკუთრებული მექსიკური აქსესუარები და სასმელი 300 სტუმრისთვის. თუმცა ეს ფაქტები ზღვაში წვეთია იმასთან შედარებით, თუ როგორ ანებირებენ ქართული ოცნების ლიდერები საკუთარ თავს და ოჯახის წევრებს მდიდრული წვეულებებითა და ევროპული ვოიაჟებით. ყველას კარგად გვახსოვს, თუ როგორ ერთობოდნენ და მზის გულზე იმუჯებოდნენ არჩილ თალაკვაძე, ილია წულაია და ბექა ოდიშარია 30-მდე მეგობართან ერთად. ძვირადღირებულ იტალიურ კურორტზე კომოს ტბაზე პოლიტიკოსები ბიზნესმენ გიორგი ბარვენაშვილის წვეულებაზე იმყოფებოდნენ. ქართული ოცნების ლიდერები თმის შესაჭრელადაც კი მილანში დადიან. შვილები ევროკავშირის მოქალაქეები ხყავთ, რომლებიც თავის მხრივ სხვადასხვა ევროპულ სკოლებსა და კოლეჯებში იღებენ განათლებას. ყველა იმ სიკეთით სარგებლობენ, რომლის ბენეფიტებიც დღეს მართლ გუნდს ქართველი ხალხისთვის არეთმობა აპირებენ მიიღონ რუსული კანონი და სულ ერთია, თუ ამით სამუდამოდ გადაუკეტავენ ქვეყანას გზას ევროპისკენ. არც ევროკავშირის ლანძღვას ერიდებიან და მეტიც, ვერც იმაში ხედავენ პრობლემას მოქალაქეები სამუშაოდ სწორედ იქცავდნენ. ეახლა უზრდელურად ვიტყოდი თვითონ როგორ გვითხრამ თაწმინდიდან თვითონ და ასე შემდეგ. აბარისთვის ვისტრაფით შვილო ამდენი წელი ან დამოუკიდებლობისთვის გვინდოდა, თუ ევროპაში არ შევალთ და თუ ევროპულად არ ვიაზროვნებთ და არ ვიცხოვრებთ. რა თქმა უნდა, გზა ევროპისკენ მით უმეტეს მომავალი თაობისთვის, ახალგაზრდებისთვის უნდა ვესტრაფოდეთ და არა უკან არ უნდა დაუბრუნდეთ არასოდეს ოკუპანტ რუსებთან. არავინ არ უნდა წავიდეს საქართველოსთან, უნდა ყველა ვიყოთ აქ. ჩვენ სამშობლოში ვიცხოვროთ, ვიმუშაოთ და რა ვიცი, ეს წასვლა რო წადიო, ბევრი ფული გააკეთო, არა მგონია სიმართლე იყოს. აქ უნდა იყოს დასაქმებული ყველა ადამიანი, ფაბრიკები, ქარხნები და მე მგონია რომ ჩვენები უნდა იყვნენ ჩვენთან. ჩვენი ქართველები არ უნდა იყვნენ სხვა სასხო სასურველი. პირიქით უნდა ეთქვა, რომ არავინ არ წახვიდეთ, დარჩით ჩვენი ხალხი ჩვენთან, რას ქვია წახვიდეთ, რა ვიცი, ახლა ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი საქართველოსთვის, ჩვენი ხელისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ. ბრძოლა არის ერთადერთი საშუალება, თუ გვინდა ჩვენ შევინაჩუროთ ჩვენი იდენტობა, საქართველოს
იყოს დამოუკიდებელი და რა ვიცი, მე იმედი მაქვს ჩვენი თავის, თვითონ ჩვენი თავის უნდა გჯეროდეს და გწამდეს. თათ უნდა გამოდავდგეთ იქ სადაც ახლა მცირე რაოდენობა, მაგრამ იმედი მაქვს რომ უფრო მეტნი ვიქნებით. ხალხი ერთი კაცი და ორი კაცი დაწრო ვერ ერევა, მიდის 10 კაცი მდათთან. აი ეგრეა საჭირო ხალხის მასა მობილიზაცია უნდა რომ მეაგირჩიე და არ გამოდეთი საჩემო და წადი და სხვა მოვიდეს ვინც რო კეთილ ცხოვრებას მოუტანს ქვეყანას. მილიარდი რო იშოვე და 10 მილიარდი რო იშოვე შემამაცხონებულო. კარგი წადი ხვალ ღორი ხარ რა ხა. ორ დღის თუ სოფელია ადამიანსა. თვითონ მოსახლეობამ და თვითონ ხალხმა უნდა შეკრას ერთი გუნდათ უნდა შეიკრან რომ რაღაცა მაინც გააგებინო სამთავრობას. დადგნენ და ამათ წინააღმდეგ რაღაცა თქვა. ქართულ ოცნებას აუცილებლად მოუწევს უკან დახევა, ვერ შეძლებენ რუსული მეთოდებით მართონ ქვეყანა და საქართველოს კრემლის გავლენებში მოაქციონ. ამბობენ მოქალაქეები და დარწმუნებული არიან, რომ ეს ქვეყანა რუსეთი არასდროს გახდება. კალაძეს რაც შეეხება, ვეტყოდი რომ კარგია ევროპაში თმის შესაკვეცად სიარული და აქ რუსული კანონების შემოღება იმისთვის, რომ რკინის ფარდის მიღმა აღმოჩნდეთ ჩვენ და ჩვენი შვილები და თვითონ მეორე უკვე აწყობილი ცხოვრება ევროპაში გააგრძელო მშვიდად და წყნარად. ამის უფლებას უბრალოდ არავის არ მიუცემთ, იმიტომ რომ ისეთი წარსული გვაქვს გავლილი და ისეთი მაგალითები გვაქვს ჩვენ დღეს 21 საუკუნეში, მაშინ როდესაც თემამ სოფლიომ დაინახა რა არის რუსეთი, ჩვენ აი ამ რუსულ ხელისუფლებას არ ჩავყვებით უბრალოდ. ვერ ეღირსებიან იმას, რომ ამ ქვეყნის პატიოსანი მოქალაქეები ავდგეთ, ერთიანად ჩავსხდეთ თვითმფრინავში და გავიქცეთ ამ ქვეყნიდან. ამ ქვეყნიდან გაქცევა დედა რუსეთში, მათ სამშობლოში, მათ თავად მოუწევთ. კალაძეს აუცილებლად მოუწევს თავისი ვარცხნილობა გაიკეთოს ნიჟნი-ტაგილში ან ტაგანროგში და არა მილანში, იმიტომ რომ სულ მალე მას გზა ჩაეკეტება ევროპაში. ამ ქვეყანაში რუსეთი აღარ იქნება, ხალხო. გამორიცხული ამბავია, ეს არის მათი ბოლო გაფართხალება. ჩვენ ყველამ უნდა დავივიწყოთ ერთმანეთის წენა და გავიდეთ გარეთ და ვიდგეთ დიდხანს. ჩვენ გვაქვს წინ გველოდება ძალიან დიდხნიანი ბრძოლა და ჩვენ არ უნდა ძირადღირებული და მდიდრული წვეულებები, სახლები, აგარაკები, მანქანები, სამკაულები, ტანსაცმელი, ფუფუნებაში მცხოვრები, ქართული ოცნების ლიდერები და მისი ოჯახის წევრები ევროპულ ცხოვრებაზე უარს არ ამბობენ. ქვეყანას კი რუსული კანონით ცხოვრებას აიძულებენ. თავად უკვე ევროკავშირში არაერთი ქონება, ბიზნესი და საქმიანი კავშირები აქვთ. მეტიც სწორედ ამ ლიდერების შვილები არიან ევროკავშირის მოქალაქეები. მაშინ როდესაც თუკი ქართული ოცნება რუსულ კანონს მიიღებს, რიგითი ქართველისთვის ეგრანტიანი ევროპული დაფინანსების მოპოვებაც კი შეუძლებელი იქნება. რუსულ კანონს დასავლელი მოკავშირეები სულ უფრო ღიად და რადიკალურად ეწინააღმდეგებიან. ამერიკელი სენატორები, ჰელსინკის კომისიის წევრები და დიპლომატები უკვე დაუფარავად საუბრობენ საჩუქარზე, რომელსაც ქართული ოცნება კრემლისთვის ამზადებს. საერთო შეფასებით ეს კანონი იქნება მკვეთრი მუხრუჭი დასავლეთისკენ ქართული ხალხის მისწრაფების გზაზე და საგრძნობი უკუსლო დემოკრატიის განვითარების პროცესში. კონკრეტულად რა პოზიცია აქვს საქართველოს დასავლელ პარტნიორებს? ნათია გოგსაძემ მოისმინა განცხადებები და ისახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. რუსული კანონი არის თავდასხმა ისედაც დასუსტებულ ქართულ დემოკრატიაზე. ნებაყოფლობითი საჩუქარი რუსეთისთვის და პირდაპირი გამოწვევა ქართველი ხალხის ევროატლანტიკური მისწრაფებებისადმი. ეს არანაირად არ გავს ამერიკულ კანონს ფარას. ასეთ განცხადებას ავრცელებს დღეს ჰელსინკის კომიტეტი, შეერთებული შტატების ჰელსინკის კომიტეტი, რომელიც ადამიანის უფლებებზე და ფუნდამენტურ თავისუფლებებზე მუშაობს, პირდაპირ წერს, რომ ეს ქართველი ხალხის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს აუცილებლად ხელს შეუშლის და ეს ყველაფერი ეს კანონი რუსეთს აძლიერებს. ამავე განცხადებაში ისიც არის მინიშნებული, რომ საქართველოს ევროინტეგრაციას ხელს პოლიტიკური პატიმრების არსებობაც ძალიან უშლის. საგულისხმოა ის, რომ ამ განცხადებას გავლენიანი სენატორები კომიტეტის ხელმძღვანელობა აწერენ ხელს. საკმარისია ჩამოთვალოთ მათი სახელები და გვარები. კომიტეტის თავმჯდომარე ჯო უილსონი, თანათავმჯდომარე ბენ კარდინი, სტივ კოენი და სენატორი როჯერ ვიკერი. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქართველი ხალხი ნათლად და თანმიმდევრულად ირჩევდა, რომ ყოფილიყო დემოკრატიული ევროატლანტიკური საზოგადოების წევრი. თუმცა ანტიდემოკრატიული რუსული სტილის უცხო ქვეყნის აგენტების კანონი თუ ამოქმედდა, ამით უარყოფილი იქნება ქართველი ხალხის ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების მისწრაფებები და გამოიკვეთება ქართული დემოკრატიის სწრაფი უკუსლო. ასევე ეს იქნება დემონსტრირება ახლანდელი მთავრობის მზარდი სიახლოვისა რუსეთთან, იმავე ქვეყანასთან, რომელსაც საქართველოს ტერიტორიის 20% აქვს ოკუპირებული. ითასებს მის მოქალაქეებს უგულ
მსვლელობელ ყოფს მის სუვერენიტეტს და გენოციდურ ომს აწარმოებს უკრაინის წინააღმდეგ. ეს კანონი, ისევე როგორც მიმდინარე დემოკრატიული უკუსლვა, მათ შორის პოლიტიკური ოპონენტების დაპატიმრება, არის თავდასხმა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებსა და ქართველი ხალხის დასავლურ არჩევნებზე. 1991 წლიდან შეერთებული შტატები ქართველი ხალხის მტკიცე და ურყევი მეგობარია. მთავრობის პოზიციის მიუხედავად ეს არ შეიცვლება. ამ მეგობრობის სულისკვეთებით ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას უარყოს ინიცირებული კანონპროექტი და ხელახლა აღუთქვას ერთგულება დემოკრატიას. Ძალიან გავლენიანი ჰელსინკის კომიტეტის განცხადება დღეს გააზიარა ნიკა გვარამიამ, პოლიტპატიმარმა 212 საკმინდან. Სწორედ ნიკა გვარამია, მიხელ სააკაშვილი და სხვა პოლიტპატიმრები იგულისხმებოდა, როდესაც ჰელსინკის კომიტეტის წევრები საუბრობდნენ იმაზე, რომ პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური პატიმრების არსებობა ხელს უშლის ევროინტეგრაციის პროცესს. არა რუსულ კანონს, არ მიიღოთ რუსული კანონი. ამ ტიპის განცხადება და გაფრთხილება კიდევ ერთხელ გააკეთეს ჩვენმა მეგობრებმა, ჯინ შაჰინმა და ბატონმა დურბინმა, რომლებიც ცოტა ხნის წინ საქართველოში იმყოფებოდნენ, სწორედ მაშინ, როდესაც ჯოზეფ ბაიდენი ჩავიდა უკრაინაში. დღესვე კიდევ ერთხელ გაფრთხილება და მოწოდება საქართველოს ხელისუფლებისადმი ჰქონდა კელი დეგნას შეერთებული შტატების ელჩს, რომელიც კიდევ ამბობდა, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენმა ქვეყანამ ამ ტიპის რუსული კანონი არ უნდა მიიღოს. იმედი მაქვს, რომ საქართველო გააგრძელებს თავის გზას ევროკავშირისა და ნატოს წევრობისკენ. მას ამ გზაზე რამდენიმე სერიოზული საკითხი აქვს გადასაჭრელი და რამდენიმე პოტენციურად თვითდამაზიანებელი ნაბიჯი ასარიდებელი. როგორიცა ეს წინ დაუხედავი კანონპროექტი არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ. ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი იმ ერისმიერ, რომელიც თავისუფლებისკენ ისწრაფვის. ამ ყველაფრის თავიდან აცილება შესაძლებელია ისე, რომ უზრუნველყოფილი იყოს უკეთესი და უფრო დაცული მომავალი ქართველი ხალხისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს მთავრობას მოუწოდებთ, რომ არ გაატარონ ეს კანონმდებლობა. ამერიკა, გაერო, ევროსაბჭო და საქართველოს ყველა მეგობარი, ყველანი მოუწოდებენ, რომ ეს კანონმდებლობა იყოს გადახედილი. ამან შეიძლება შემოიტანოს სტიგმა საზოგადოებაში დამოუკიდებელი მედიისა და ორგანიზაციების მიმართ, როგორც ეს მოხდა რუსეთში. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ პარლამენტს, რომ გადახედონ, რამდენად გამჭვირვალე შედეგები შეიძლება ჰქონდეს ამას და როგორ შეიძლება ის იყოს გამოყენებული. მას ექნება ძალიან ცუდი შედეგები ამ ქვეყნის მოსახლეობისთვის, ორგანიზაციებისთვის, რომლებიც ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის მუშაობენ და ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ. და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ პარლამენტს, მთავრობას, გადახედონ ამ კანონმდებლობას. ხვალ 11 საათზე მედიასთან შეხვედრა ექნება ანტონი ბლინკენის ერთ-ერთ თანაშემწეს, რომელიც ჩამოსულია და ის საგანგებო განცხადებას ალბათ გააკეთებს. ასევე შეგახსენებთ იმასაც, რომ გაფრთხილება და მოწოდება საქართველოს ხელისუფლებისადმი დღესვე გააკეთა გერმანიის ელჩმა, რომელმაც თქვა, რომ თუ კი ამ კანონს, ამ რუსულ კანონს მიიღებს საქართველოს პარლამენტი, მაშინ ევროინტეგრაციის პროცესი დამუხრუჭდება. როგორც ბატონი ფიშერი განმარტავს, ის ამ რჩევას ქართველი ხალხისა და საქართველოს ხელისუფლების მიმართ აკეთებს, როგორც ამ ქვეყნის მეგობარი. დიდი მადლობა დასავლელი პარტნიორების გამოხმაურებაზე. ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოსტსაბჭოთა სივრცეში კანონი უცხოური გავლენის აგენტების შესახებ პირველად რუსეთში მიიღეს. ვლადიმერ პუტინმა რეჟიმისთვის მიუღებელი ადამიანების წინააღმდეგ ტოტალური კონტროლის მექანიზმი დააკანონა, რაც მასიური რეპრესიების მიზეზი გახდა. კანონის მიღებიდან 11 წლის შემდეგ პუტინის მიერ აგენტებად და მოღალატეებად გამოცხადებული რუსეთის 10,000-ობით მოქალაქე იძულებული გახდა სამშობლო დაეტოვებინა და თავშესაფარი დასავლეთში ეთხოვა. კანონის უცხოური გავლენის აგენტის პირველი ვერსია რუსეთში ზუსტად 11 წლის წინ მიიღეს. 2012 წლის 4 მარტს საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებიდან და თანამდებობაზე დაბრუნებიდან რამდენიმე თვეში რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ტოტალური კონტროლის დამყარება გადაწყვიტა. ახალი კანონის მიხედვით პუტინის სამიზნე მთავრობისთვის მიუღებელი ადამიანები, უფლებადამცველები, ქველმოქმედები, არასამთავრობო ორგანიზაციები და მისი წარმომადგენლები, მედია და სამოქალაქო აქტივისტები გახდნენ. დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად დუმამ პუტინის ინიციატივას ტაში კიდევ ერთხელ დაუკრა და რუსეთში ტოტალური რეპრესიები დაიწყო. ახალი კანონპროექტი პუტინის ბრძანებით დუმას რამდენიმე დეპუტატმა ირინა იაროვას ხელმძღვანელობით მოამზადა. ახალი ინიციატივა უცხოეთიდან დაფინანსებული იმ არაკომერციული ორგანიზაციების რეესტრის გახსნას და რეგისტრაციას ითვალისწინებდა, რომლებიც პოლიტიკურ საქმიანობას ეწეოდნენ. კანონი რუსეთის დამოუკიდებლობისთვის, ქვეყანაში დემოკრატიისა და განსხვავებული აზრის დამკვიდრებისთვის მებრძოლ ადამიანებს იუსტიციის სამინისტროს სპეციალურ ბაზაში, რეგისტრაციას
ხელისუფლებისა და ორგანიზაციის საქმიანობაზე დეტალური ინფორმაციის მიწოდებას აიძულებდა. პუტინი საპირისპიროს ამტკიცებდა და კანონის ძირითად მიზნად რუსეთის შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაში უცხოელების ჩარევის მინიმუმამდე დაყვანას ასახელებდა. Კანონი უცხოური გავლენის აგენტის შესახებ ჩვენი მოფიქრებული არაა. ეს პირველად 1918 წელს ამერიკაში მიიღეს. ჩვენი კანონი უცხოური გავლენის აგენტის შესახებ უფრო რბილია. ორივე კანონის ტექსტი უნდა წაიკითხო, შეადარო და მიხვდები, რომ ჩვენი კანონი გაცილებით რბილია, ვიდრე ამერიკული. რატომ არ აკრიტიკებთ ამერიკულ კანონს? ჩვენი კანონი მიზანმიმართულია ჩვენში და საქმეებში ჩარევის შეზღუდვისკენ. Კანონს უარყოფითი გამოხმაურება მოჰყვა ოპოზიციის, სამოქალაქო სექტორისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. რიგითმა მოქალაქეებმა კრემლი კონტროლის გაძლიერებაში ადამიანის უფლებების დარღვევასა და თავისუფალი აზრის დევნაში დაადანაშაულეს. დუმას დეპუტატმა ილია პანამარიოვმა კი რუსეთში მოქმედ ყველაზე დიდ უცხოური გავლენის აგენტად კრემლი და დუმა დაასახელა. Პოლიტიკოსი იძულებული გახდა 2014 წელს სამშობლოდან ჯერ ვაშინგტონში, შემდეგ კი კიევში გაქცეულიყო. დღეს ის უკრაინის მოქალაქია. Წარმოვიდგენ ქუჩაში გამოკრულ ბილბორდებს წარწერით უცხოური გავლენის აგენტები. ქურდები და თაღლითები არაკმარეს ახლა აგენტებად აცხადებენ. ერთადერთი რაც გვაკლია დუმაზე გამოკრული წარწერაა. აქ უცხო ქვეყნის აგენტები იმყოფებიან. ეს კრემლის შენობაზეც უნდა დავაწეროთ. ყოველი დეპუტატი, რომელმაც ამ კანონის მიღებას ხელი მოაწერა, მაგნიცკის სანქციების სიაში მოხვედრის მთავარი კანდიდატია. ნებისმიერი ადამიანი, ვინც კი 1 რუბლს მიიღებს უცხოეთიდან, მაგალითად უკრაინიდან, ყაზახეთიდან ან საქართველოდან, უცხო ქვეყნის შპიონად გამოცხადდება. Კანონის დამტკიცებიდან რამდენიმე თვეში დაიწყო რეპრესიები. კრემლმა სამიზნეში დამოუკიდებელი მედია, ჟურნალისტები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, აქტივისტები და უბრალოდ მთავრობისთვის მიუღებელი ადამიანები ამოიღო. ჩხრეკა, გაუთავებელი დაკითხვები, ოფისებში შეჭრა, დარბევა და ქონების კონფისკაცია ჩვეული მოვლენა გახდა. პუტინმა ერთმანეთს მიყოლებით უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონი კიდევ უფრო გაამკაცრა. Никакая деятельность, даже внутриполитическая деятельность. ჩვენი კანონი ორგანიზაციებს საქმიანობას და მოქმედებას არ უკრძალავს. გვინდა ვიცოდეთ, ვინ არის დამფინანსებელი და სად იხარჯება ეს თანხები. რუსეთში 654 ორგანიზაციაა, რომელიც ფულს უცხოეთიდან იღებს. ეს მთელი ქსელია. ბოლო 4 თვის განმავლობაში ამ ორგანიზაციებს 28 მილიარდ 300 მილიონი რუბლი, თითქმის 1 მილიარდი დოლარი ჩაერიცხათ. ნუაშინებთ ხალხს, აქ არავის არ იჭერენ და ქონების კონფისკაცია არ ხდება. თუმცა საჭიროების შემთხვევაში კანონდარღვევი თუ დაიშება, ეს დანაშაული არ არის. Putinis represiuli kanonidan randomime tveshi kveqnidan sagad muazrune adamianebis umravlesoba gaiktsa. Kirill Kharatiani ert-erti pirlvelia vins Kremlma utsxo kveqnis shpionat gamoatskhada, jurnalistma kveqnidan gaktseva moasro. Is mtavarakhtan saubarshi represiul zomebs ixsenebs da atskhadebs rom Putinis mizani misi oponentebistvis sakhelis shelakhva da sazogadoebis tvalshi mati damtsireba iqo. Репрессиული კანონი ერთმანეთის მიყოლებით მიიღეს. ორგანიზაციები იძულებულები გახდნენ აგენტებად გამოცხადებული ადამიანები სამსახურიდან დაეთხოვათ. ყველაფერი უბრალო რეგისტრაციით დაიწყო, რომელიც შემდეგ რეპრესიებში გადაიზარდა. როდესაც უცხო ქვეყნის აგენტად გამომაცხადეს, ლიეტუაში ვიყავი. რუსეთში დაბრუნების შემთხვევაში დამაპატიმრებდნენ. ბევრი ადამიანი იძულებული გახდა ამ იარლიკის ქვეშ ახალი ცხოვრება დაეწყოთ, ან ქვეყნიდან გაქცეულიყვნენ. Putinma თავისუფალ სიტყვას შეუტია. ეს იყო ტოტალური კონტროლის დამყარების მექანიზმი. Putinma ადამიანების შპიონად გამოცხადება და მათთვის იარლიყის მიკერება არ იკმარა და მალე არასასურველი ორგანიზაციებისა და ექსტრემისტული ორგანიზაციების შესახებ ახალი კანონი მიიღო. რუსეთი ერთმანეთის მიყოლებით დატოვეს იმ ადამიანებმა, ვინც სამშობლოში დასავლური იდეოლოგიისა და ცივილიზაციის შეტანა გადაწყვიტეს. Რუსი ჟურნალისტი და არასამთავრობო ორგანიზაციის დამოუკიდებელი რუსეთის ხელმძღვანელი იგორ კუროპტევი ერთ-ერთი პირველია, ვინც პუტინის რეპრესიებს გამოეკცა. ის უკვე 11 წელია საქართველოში ცხოვრობს. იგორ კუროპტევი მთავარახთან ინტერვიუში საქართველოში მიმდინარე მოვლენებსაც აფასებს. Нашу организацию, нашего президента, нашего фонда выгнали из России. Რუსეთში ძალიან ბევრი იდენტური რეპრესიული კანონი მოქმედებს. უცხოური გავლენის აგენტი, არასასურველი ორგანიზაციებისა და ექსტრემისტული ორგანიზაციების შესახებ კანონი იმ მექანიზმების მცირე ჩამონათვალია, რომელსაც კრემლი ტოტალური კონტროლისთვის იყენებს. ნებისმიერი ჟურნალისტი და ორგანიზაცია იძულებული გახდა პოლიციელისთვის და იუსტიციის სამინისტროსთვის ანგარიში ჩაებარებინათ. ყველაფერი ეტაპობრივად მოხდა. ეტაპობრივად გაამკაცრეს კანონები. ჩვენი ორგანიზაციის წევრები იძულებულნი გახდნენ ორ დღეში მიეღოთ სამშობლოს დატოვების გადაწყვეტილება.
რუსებმა ცვლილებები ვერ შეუძლეთ, თამამად ვიტყვი რომ ჩაგვეძინა. Ამბობენ რომ ეს კანონი ამერიკული კანონის იდენტურია. Ამერიკულმა იურისტებმა ეს თეორიები გააქარწყლეს. Მას არაფერი აქვს საერთო ამერიკულთან. Ვინ იქნება ყველაზე დიდი უცხოური გავლენის აგენტი საქართველოში? Ალბათ სამინისტროები, რადგან მათ დაფინანსების უდიდესი ნაწილი უცხოურია. 2012 წლის შემდეგ რუსეთში უცხო ქვეყნის აგენტად, არასასურველ და ექსტრემისტულ ორგანიზაციად 84 არასამთავრობო ორგანიზაცია, 59 მედია საშუალება, 191 ჟურნალისტი, 62 რიგითი მოქალაქე და 17 სამოქალაქო გაერთიანება გამოცხადდა. საერთო ჯამში კი პუტინის რეპრესიული კანონის შემდეგ სამშობლო ათობით ათასმა ადამიანმა დატოვა. Rusul canonze aratum ca adamieni suplebate dațuiesc comitete dres kide ert criticul adnișnul lovan sakit. Xem și ce odobda. Vinic neba cuerni sa hali ombudsmeni. Ert sa atisgan malu bași ca omdeblebi colega deputat Levan Ioselian susmendine na metabze is ert aderti candidatie romelic sa halho damțuelis post se gani hileba. Cui jurnalistii nu gazdelieni și mugu erteba parlamentina pirda pir eter și de masna gan obdob ca obaș dino. Rogoria Ioselianis poziția rusul canon tanda ca ușirebit romazic it huac mas umbrele sobis cevre madausus. Bata, rusul canonul dacă aș fi rebit, ombudsmenobis, ertaderti candidatis, hridan, ce ne-ar mogusmenia, poziția, măcar atât ori martis, domaze, romelic, fizicuri de apiris pirebis, ponzeț ari martada, șeitleba it cu asrom, mașină, sakmot, asigurat gamo i ureboda, misi damok ide buleba, opoziții schoați evreptan, ședarebit, asevet res, Levan Ioselian, arah moște, asevet im opoziționer repșoris, romlepsat fizicuri, zalitat, obebines, mandat urebma, juridul sakit, comitetul sakit, romzet, ertaderti, mtavari, gansahilueli, sakit, hihost, ored, kartul, ucebis, mirșe, mutavaze, buli, ekrec, odebuli, rusuli, kanonis, analogi, kanon proiecti, DASV, amerikuli varianti, rogorcuma, stava, dumbravlesoba, ucebis, iki polonte, estrebote, juridul sakit, comitetul sakit, romis, nasrule, bishem, de gaz, ramde, nimisatis, daguene, bitaic, ouke, adamieni suplebata. Comitetis Schodoma, romzet, ertertis sakit, hihost, ored, ombudsmenis, candidatura, mas usmendnen, am comitet ze, da, umbraule sobist eurma da usua, tu ras picrops, rusul canon, tantaka, și rebit, Levan Ioselian, de rogorcman, canat, schada, tam, kice, bishem, tovașit, chiarșeit, leba, misi poziția, romigi, arem, hrobam, canon, proiect, da, miacnia, rom, isazianu, ikneba, kwekanistuis, șestru de batuara, ne tormeto puncti, im recomandacie bisa, რომლის შესრულებასაც ევროკომისია ავალდებულებს საქართველოს იმ შემთხვევაში, თუ ლევან იოსელიანს აირჩევენ კანდიდატად, თავად დეპუტატი, რომელიც არის წარდგენილი ამ პოზიციაზე, ფიქრობს, რომ ეს პუნქტი შესრულდება. თქვენ რომ დღეს სახალხო დამცველი იყოთ, როგორი იქნებოდა თქვენი ხედვა იმ კანონთან დაკავშირებით, რომელიც ხალხი ძალამ შემოიტანა პარლამენტში და ასეთი აჟიოტაჟი ჰქონდა? მთელი დღე ამ კანონთან დაკავშირებით მე ვაფიქსირებ ჩემ პოზიციას, რომელიც არის უკეთრად ნეგატიური. Მიმაჩნია, რომ ეს კანონი ხელს არ უწყობს და პირიქით ხელს უშლის ჩვენს პერსპექტივას იმისთვის, რომ ევროკავშირში ევროკავშირ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, მე ვიქნები ჩემი შეხედულებების ერთგული სახელმწიფო დამცველის თანამდებზე მუშაობის შემთხვევაშიც. იმ 12 რეკომენდაციიდან მე-12-ია მოგეხსენებათ, რომ ავირჩიოთ სახალხო დამცველი არა სამთავრობო სექტორიდან. იქნება თუ არა შესრულებული რეკომენდაციების მე-12 რეკომენდაცია 12-დან, თუ კი სახალხო დამცველი არჩეული იქნება არა არასამთავრობოდან, არამედ პოლიტიკური წრიდან. ფაქტი არის, რომ ეს მე-12 პუნქტი, რომელიც გულისხმობს სახალხო დამცველის არჩევას, რეკომენდაციის შესრულდება და ამით საქართველოს უფრო მეტი შანსი ექნება, რომ იყოს კანდიდატის სტატუსი. თუმცა არის პუნქტები, რომლებზეც დღემდე იმ სამუშაო ჯგუფებში, სადაც მე ვიყავი ჩართული, რაღაც მნიშვნელოვან წინსვლას და პროგრესს ვერ მივახციეთ.
Ombudsmenobis kandidat ჩვენ ვკითხეთ ასევე რას ფიქრობს ნიკა გვარამია საქმესთან დაკავშირებით. Როგორც ცნობილია, მის წინამორბედ ნინო ლომჯარია საკმაოდ კონკრეტული და მკვეთრი პოზიცია ჰქონდა მთავარი არქის დამფუძნებლის საქმესთან დაკავშირებით და სახალხო დამცველის აპარატმაც ასევე დასკვნაც მოამზადა და ის სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მსგავსად მისი დასკვნაც შეიცავს არის იმ შინაარსის რომ ეს არის ნამდვილად პოლიტიკურად მოტივირებული საქმე. ჩვენ გვაინტერესებდა რას ფიქრობს ლევან იოსელიანი ვინაიდან მან რამდენიმე დღის წინაც ამ საქმესთან დაკავშირებით კონკრეტული პასუხი არ გასცა და ჩვენც ასევე ვკითხეთ რას ფიქრობს არის თუ არა ნიკა გვარამია პოლიტპატიმარი. ლევან იოსელიანმა არც ამჯერად გაგცა ჩვენ რამდენჯერმე დაუსვით ეს შეკითხვა, თუმცა კონკრეტული პასუხი არის თუ არა ნიკა გვარამია პოლიტპატიმარი მან არ გვიპასუხა ერთადერთი რაც მან ჩვენ გვიპასუხა არის ის რომ ნიკო გვარამიას მთავარი არქის დამფუძნებლის საქმე შეიცავს პოლიტიკურ ნიშნებს, თუმცა არის თუ არა პოლიტპატიმარი კი ან არა ის კვლავ არ პასუხობს. ნიკა გვარამია საქმესთან დაკავშირებით თქვით რომ ეს არის პოლიტიკური საქმე, თუმცა ის კონკრეტული პასუხი თუ შეგიძლიათ ამ ეტაპზე გითხრათ, არის თუ არა პოლიტპატიმარი მთავარი არქის დამფუძნებელი? მე მგონი ამაზე ძალიან ნათელი პასუხი გავეცი ჩემს პოსტში, რომელიც მისი კითხვის საპასუხოდ იყო ჩამოყალიბებული. ჩემს სამწუხაროა რომ თქვენმა ტელევიზიამ და სხვა ტელევიზიებმაც მისი განსხვავებული ინტერპრეტაცია მოახდინეს. კონკრეტული პასუხი გავეცი და თქვი, როგორც არის პოსტში ინტერპრეტირებული, რომ მე მის საქმეში ხედავ პოლიტიკურ ნიშნებს. დაروაპირებ, გადავხედო იმ მოსაზრებებს, რაც მაქვს გაცხადებული იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც პოლიტიკაში ვიყავი და იმ შეხედულებთან დაკავშირებით, ხო? ანუ კონკრეტულ პასუხს არ ცენტ კითხვა. ხო, ნუ თქვენ ესე თვლით და მე ვთრო გავეცი კონკრეტულ პასუხს. ეკრება თუ არა ლევან იოსელიანს როგორც ომბუდსმენობის კანდიდატს ოპოზიციის სრული მხარდაჭერა, ეს ჯერჯერობით უცნობი არის, ასევე არ არის გარკვეული რა პოზიცია ექნება მართველ გუნდს, როგორც განაცხადეს თომის დასრულების შემდეგ, ისინი გუნდში იმსჯელებენ და ამის შემდეგ გაირკვევა მათი პოზიცია და სავარაუდოდ ერთ-ერთი საკითხი სწორედ ეს არის უმრავლესობის ხდომის, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს ბიუროს ხდომაზე იქნება ასევე ერთ-ერთი განსახილველი საკითხი, ლევან იოსელიანის კენჭისყრის საკითხი და გადაწყდება ხვალ 10 საათზე, რომ პლენარული ხდომის, რომელ პლენარულ ხდომაზე გაიტანენ, ასევე ხვალინდელზე თუ ხუთ შაბათ, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ მისი საკითხი შესაძლოა ხუთ შაბათის ხდომაზე გაიტანონ და თუმცა თავად ლევან იოსელიანი იმედოვნებს, რომ იგი მოიპოვებს საკმარის 90 ხმას. რაც შეეხება ბიუროს ხდომას, ცნობილი არის, რომ ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იქნება ის კანონპროექტები, რომელზეც დღეს თითქმის 8 საათი მსჯელობდნენ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე. ეს არის ორი კანონპროექტი, ეგრეთ წოდებული ამერიკული ვარიანტი და რუსული კანონის ანალოგი და პარალელურად ოპოზიცია მსჯელობდა დღეს და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად და ხვალ ბიუროს ხდომის პარალელურად ასევე გადაწყდა, რომ პროტესტი კვლავ გაგრძელდება და ისევე იქნება ისეთი მასშტაბური გამოსვლები და აქციები, როგორც დღეს მთელი დღის განმავლობაში იურიდიული საკითხთა კომიტეტის ხდომის პარალელურად. დიდი მადლობა, ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავარში ახლა რეკლამის დრო, ეთერში ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. შეიარაღებული თავდასხმა ბიზნესმენზე ვინესროლა ვაჟა-ფშაველას გამზირზე მდებარე ბიზნეს ცენტრის მეპატრონეს. ხალხი გარკვეულდა, რადგან ძალიან ვინესროლა. ბავშვები დავიდნენ ინდიაში, მერე საკითხავდნენ, ბანკან სეფარებოდნენ და მერე უკვე